так. იმედია ხმა ისმის. მოკლედ მე ამ ამ მიკროлекციას რომელიც რა თქმა უნდა მიკრო არ იქნება, წავიკითხავ ჩემი ბავშვისთვის. 1-2 ჯერ გავაკეთე ესეთი რამე და მე როცა დაინტერესა, ეხლა საინტერესოა ალბათ, მაგრამ ვერი ვერით მენს ხოლმე 1-2 საათი ვერიცმენს და მე სხვა დროს უძੁਰებს ხოლმე ნაწი-ნაწილა ან ა გადახობებით და მოკლედ დასყვნები აზრი გამომაქვს ყოველ შემთხვევაში ხო და მე კიდეsume ფიქრება ხომ მე ამასაც აუხსნი იმასაც აუხსნი ამაზე და მე მე მივიდი ვარ დამკაშში და arasodes <muchos> არ მომთავრებ ხaxsნას და ჩემი ბრალიც არის და მე ძალით ვაძალებ ხომეროсами გამომყვეს აა ტაში ნიტო კუსტბაზი ან რა ცაზე აუდიორთ ხომ ფეხი და იქ უყვები გზაში და იქაც ბეზდება და იყრება და მოკლედ მოკლედ ეს ყველაზე კაი ხო და და ხოდურ ამდენჯერაც თქვათ ეს მასა მარტო აუხსენი, მე სხვა ადამიანებიც იგივე ეკითხობ მის მომი და მე მეფიქა რომ მე ვერ ვენობ რომ აი ჩემ ბავშვში და ხოდა მე რომ ვფიქრობ ხომ რომ ე ბიჭო რაღაცა ჩაწერე და დააგროვე და აუხსენი ყველას ერთ. ხოდა ვისაც გამოგადგებათ ვინც ფიზიკოსია და მწოდნეა და ასე შემდეგ იმას არაფერს શેર გამოადგება, მაგრამ შეულია შემე დაოს და მეც რაღაცას ახალს გავიგებ, იმიტომ როგორც ეს შედავება ადვილია, ამაში თոչა წერა ეგეთი ვიდეო რობოტივით გამოგივა და შედავება ადვილია, მაგრამ შედაებაში მღამი ის არის რომ მე რაღაც ან გამომრჩება ან არასწორად ვიციან 13 წამომწდება და მე განვითარდები რა. ხოდა. მოკლედ ვებმა გადაიღო სურათები, ვები არის კოსმოსური ა ტელესკოპი. რომელიც ინფრაწითოლ სპექტში და ღrma ინფრაწითოლ სპექტში იღებს სურათებს, ანუ ხილულს კი არ იღებს. უფრო იქით, სითფოსკენ. და მ ისი საინტერესოა არის იმაში, რომ დედამიწის გარშემო კი არbrunnავს. არამედ დედამიწა რომ ზის გარშემო ტრიალებს, ხა ეს ზია ეს დედამიწა ზის გარშემო ტრიალებს, დედამიწის იქით არის ადგილი. რომელშიც ზუსტად 1 წერტილში თუ მოხვდები დედამიწას გაყვები. იმ ადგილას ყველგან არის ეგეთი მაგას ქვია ლაგրանჟის წერტილები. ანუ მანამდეც არის, მეც არის, წინაც არის უკანაც არის რა. მუღამი იმაში არის, რომ ზოგადად როცა ეხა მიშოვა რაღაცას ვიტყვი, რომელიც მე ეს ხაგანაც გამოდგება რა, რომ იმის გამო, რომ gravitაციის ძალა მანძილის კვადრატის უკუპროპორციულია, წრფივი არ არის. ამის გამო ხდება ის, რომ დედამიწა რომ ზის გარშემო დადის და რააც 37 წрез აკეთებს იუピტერი პირველ წრეზეა. ანუ წრფივი რო იყოს gravitatsiis შემცრება, მაშინ დედამიწა და იუピტერი ერთად იბლიდნენ. Ну, თქვათ, რაღაც როგორც თავიდა როგორც დაიწებდნენ, ისე იბლიდნენ, მაგრამ იმის გამო, რომ კვადრატის უკუპროპორციულია gravitatsiis ძალა. დედამიწას ბევრად ჯქარა უწევს სიარული, იმიტომ რომ მეტ gravitatsiis ძალას გძნობს არაპროპორციულად მეტ კვადრატის მანძილის კვადრატის უკუპროპორციულად მეც ზ્ઞობს ვიდრე იუピტერი. ამიტომ იუピტერი და ის ნელა წრეზე შორს პარდობითად ნელა. მინერ დედამიწა. ხო და შენ რომ რაღაცას ეცადო, და მე ხა დამჭirdება? დედამიწა. აჰა, ის იქნება დედამიწა. შენ რომ ეცადო რომ დედამიწას რაღაცა გააყოლო, თქვათ კოსმოსში და კიდო რაღაც რამანძილზე, რაღა მილიონ კილომეტრზე დედამიწა არის ა ღმერთო, ზიდან 150 მილიონ კილომეტრზე. ხო და რაღაც რო დაკიदो გარეთ, რო წავლენ ერთად, რაღაც მომენტში დედამიצה გაასწრებს, იმიტომ რომ იმizde ნაკლები gravitatsiya მოქმედებს ზისგან და ჩამორჩება. ანუ დედამიצה იივლის ჩქარა და ის უფრო ნელა რა. რაღაც რაღაც რაოდენობით ნებისმიერ შემთხვევაში ვერ ვერ დარჩები პარალელურად. მაგრამ არის ამ დედამიწის მმართ ისეთი ადგილები მის გარშემო, სადაც დედამიצה ისე გიზიდავს და მზე ისე გიზიდავს ორივე ერთად, მათი მიზიდვის ძალები ისე იყريبება საინტერესოდ, რომ დედამიצה მიგატრევს თავის ანუ თავის გარშემო ორბიტაზე და იმ წერტილში თუ იქნები, გააყვები დედამიცას პარალელურად. ზან უცნაური რამე არის რა, იგივე არის დედამიწაზე შეორის წერტილი არის ლაგրանჟის, რომელიც დედამიწაზე აქეთ მიგიძიდავს, მზე იქით მიგიძიდავს და ი ზუსტად შუაში თუ გაჭერდები, ოღონდ შუა ხო ხტები დედამიწა უზარმაზარი, ამიტომ ეს შუა დედამიწასთან დაანახლო რა. და გაყვები, არც აქეთ ჩამოვარდები, არც იქით ჩავარდები და იმაზეც მზის გარშემო წრეზეც 1D იგივე წერტილში იქნები დედამიწის მიმართ. მოკლედ მაგიტომ არის საინტერესო ეს ლაგրանჟის წერტილები რო დაყובה დედამიწას ორბიტაზე, იმიტომ რომ არაფერი არ დაყובה არავის ორბიტაზე, ყველა რაც უფრო მერკური, ბევრად ჩქარა დადის ვიდრე დედამიწა, დედამიწა ბევრად ჩქარა დადის ვიდრე იუპიტერი და ეგრევე ყველაფერი რა, მაგრამ აი ლაგրանჟის წერტილში რაც ხდება, მათ შორის აი ხა ასტეროიდები და რაღაცეები არის მოხვედრილი L4-L5-ში და სუ დავათრევთ ამ ასტეროიდებს ჩვენ რა. ჩვენ ჩვენთან ერთად, პატარა ასტეროიდი. ხო და dreamde ყველა telesc, უმეტეს telescobebis amushovend dedamitiidan, dedamitis atmosfero infratitel gamoskhibas vobsche filtruus, ultraisfers filtruus, qolapers filtruus, kinda madloba gmerts magitots otsochlebi vart. Amitom dedamiti ina vobsche ver uqureb maset spektrs, uqureb ravi khilvats da ragatsebs. Chven tkhoveleb ma khilvadi shemtkhovit ke ara vitchiet. Amatmosferoshe es khilvadi qolaze kargat gadis. Da imito avitchiet ra. Imidan rasats mze askhivebs. და თავისით შემოგვერჭია. ხო და ამიტომ დედამიწიდან მაგას ვერაკეთებდა. მე როკოსმოსიდან რაც დედამიწის გარშემო ეხა ეს ისე დედამიצה გახდეს დედამიწის გარშემო რაც გვაქვს ორბიტაზე ტელესკოპები, სატელიტები. ყველას პრობლემა ის არის რომ ძალიან ჩქარა otrialებენ დედამიწის გარშემო, ხო? ანუ დღეში რამდენ ჯერმე მინიმუმ. რამდენ ჯერმე დადიან დედამიწის გარშემო. და ამის გამო შენ რო იქით რაღაცა ვარსკლავის ყურება გინდა ნახევარად დედამიצה გეფარება და მეレ კიდე იქით აქეთ თუნზე აღმოჩდა ანუ დედამიצה ხო წელი განმავლობაში დადის მზის გარშემო ხო აქ ხარ მზე იქ არის ხმზე აქ არის და აქეთ თუნზე რო Вообще ვერ უყურებ ამას გიფარავს ყველა ფერ ის რო არის ფლატერზენერების შეთქმულების თეორიები რო არის რომ თوار ეს ესურათებსში ვარსკლავები რატო არ ჩანს იმიტომ რომ გადანათებულია მაგის დედავატი რა ვიცი რა თი გადაგიღია და ამას რო უხსნი რეგიონები რომ ეგიცირაშია საქმე როგორ ეგეთი ტექნოლოგია არ აქვს როჩა, არავის არ აქვს. არავის. კამერა რომ დიდ მიუშველ შუქს და იმის უკარამს დაინახავს, არ არს ვერ გააკეთებ. ანუ აუწიო მსუქვნობლობას და მაშინ ეს გაბრმავებს, აუ დააუწიო და მაშინ უკან ფონს ვერ ხედავ. ხოდა ეგრეა, მოკლედ მზე როცა აქეთ არის, ვერიღებ იმის ხარს ვერაფერს. და ამიტომ მოკეთ დედამიציდან დაკუროვა ძალიან შეზღუდულია, გარდა იმისა რომ გეფარება მე გარდა ამისა რეალურად ჩვენი ატმოსფერო ხო არსადა ამთავრდება ამაზეアドレス ვილიამ რომ ატმოსფერო უბრალოდ ცოტავდება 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 ისე კვადრატის პროპორციულად იმიტომ რომ გრავიტაცია კვადრატის მანძილის კვადრატის უკუპროპორციულია მაგრამ მაინც ხო არის რა ატმოსფერო და ამიტომ ისევ სითფოს ძალიან კარგად ჭამს ატმოსფეროს მოლეკულები და ამიტომ ინფრათითელ სპექტში დაკვირობა კიდევ დედამიწის ახლოს გართულებულია რა, გარდა იმისა, რომ წრეზეი წევს ზევლის, გარდა იმისა, რომ სიცხეს აირეკლავს დედამიწაც და სულ გადანათებას გაძლევს ოპტიკაში და ასე შემდეგ. და მოკლედ როადგნენ და L2-ში რო დაسوეს ウェビスト ტელესკოპი ეს ისო მზე დედამიწა L2. მუღამი იმაშია რომ ეს ტელესკოპი ყოველთვის გარეთ იყურება. არასოდეს არ უқуრებს მზეს, ყოველთვის უқуრება გარეთ და ესე დადის წრეზე. და არ ტრიალებს დედამიწის გარშემო, だიტომ ერთ წერტს შოვლია, რამდენი ხანს უნდა იმდე ხანს უқуროს. იქით კი ბაზარი არ არის, აქეთ ვერ გამოიხედება, ანუ უნდა დაელოდო ნახვარი წელიro აქეთა ვარსკვლავები დაათავარიელო. მაგრამ ზატო იქით ეს პრობლემა არა აქვს რო დედამიწის გარშემო დადის და რაღაცაი ფარება და სითბო და პირიქით თელი ის გააკეთეს თბო ამერიკლი э, ზედაპირი 폴გისგან რა, დელი რაღაც დიდი ისაა აქ, იალხანი, უზარმაზარი ხუთფენიანი, რომ ზისგან წამოსული სითფო დაჭრდილოს და იქით ამხარეს არის აბსოლუტური ჭრდილი. საითას телескопия -260 რაღაცა გრადუსია რა. -273 აბსოლუტური 0-ია ხო, ხო ვიღებ რაკეთ მაგადეც ადრი ხო და ძალიან გაყინულია იქით ამხარე, იმისთვის რომ ძალიან ცოტა სითბოც კი იგი ძნოს sítpo კიდე გამოსخيება როგორც ადრევილაპარაკეთ შუქია ჩოულებივი ოღონდ უფრო დაბალი სიხშირის და მოკლედ იმეილორში კიდია და ამის გამო არის რომ მისი suratების ხარისખી რამდენიმე თავით უფრო ჯობია ვიდრე რაიმეს რაც დედამიწის გარშემო ტელესკოპი როდე ანუ იგივე ვებს ტელესკოპი დედამიწის გარშემოდან გადაიიღებ და карда амისა რომ хаблиს телескопი არის одиძღაცინდელი იმის დედამიწაზე დაკويرების ფაი სატელიტის телескоп ვერსია რომელიც მეატრიალეს მეორე მხარეს და вообще ჩанаფიкში ვარ თავის דרзе вообще არისო телескопы და ჯერ одиნდელია 아무том რა თქმა უნდა ტექნოლოგიად შეიძლება რომ შეიძლება ხარისხი შეიძლება карда амისა ელორშია карда амისა ჩაცივებულია იდეალურად карда амისა ღрма ინფრაწითელს უყურებს და მოკეთ ამ ყველა ფრის გამო ბევრად უფრო საინტერესო ინფორმაციებს იძლებ, ანუ სურათი არის ინფორმაცია. სურათი ხო ნახატი არ არის ხალხისთვის ნახატია, მაგრამ ზენში აქვს ხო ინფორმაცია ჩანს. და აი ხა მაგ ინფორმაციაზე ვილაპარაკებთ. მოკეთეს არის შესავალი ვების ტელესკოპს რა რა არის და რა შეუძლია. ეხლა მოკეთ და პირველი სურათები 6-ისთვის მერე კალი კალიბროვკა რომ მორჩა. პირველი სურათები გამოაქვეყნეს. მაგალითად, არის აი, random-ის სურათი არის, ყოველ დაან HD-შია, ნასამდადო, ანუ რო დაズუმავ, დაズუმავ, დაズუმავ და კიდე ბევრი რო ჩანს რა. მაგალითად, ამ სურათზე აი ესე ამოყვარულო დონეზე, ანუ მუღამირაში არის, ჩვენ რაში გჭirdება ესეთი რაღაცების წოდნა. ზოგადად უმეტესობა გამოგონებებისა რაც გამოიგონა სამყარო ჩვენ ადამიანებმა აა არის ფიზიკაზე დაკვირვებებით, ანუ სანამ რაღაც თეორიას მიაგნებენ, რაღაცას აკვირდებიან, რაღაც უცნაურობას აღმოაჩენენ, მე რე უცნაურობას შეისწავლიან, მე როგორ წესი აღმოაჩენენ ხომ, რომ რაღაცები არ შეიძლება, ხალხს გონია რომ ფიზიკა არის მისწნირება იმაზე, როგორ გააკეთო ზარ მაგარი რაღაცა, არა, ფიზიკა არის მისწნირება იმაზე, რა არ შეიძლება. კანონებს ზე და აკრძალვებს ზე. ეს არ შეიძლება, ეს არ შეიძლება, ეს არ შეიძლება, ეს არ შეიძლება და მე რა اكيد არ ვიღაცას ვამცხოვმე კითხოს, რომ შეიძლება, შეიძლება და ეს არ შეიძლება და ეს არ შეიძლება, მაშინ ეს გამოდის, რომ შეიძლება? ვა, მოდი მწადოთ. ხან ახან ცდიან, აა ეგეც არ შეიძლება, თურმე აქ კოეფიციენტია და ხან ახან გამოდის და მე ესეთ საोच्च რაღაცებს რა აღმოვაჩინეთ, 15 ძიდათ იმის ხარჯზე, რომ კანონში გეფი ვიპოვეთ, უი თურმე შეიძლება. ხოდა აა მათ შორის კოსმოსური ობიექტების შესწავლის დიდი ნაკილი თანამედროვე დროში არის მოდელების შექმნით. მოდელების შექმნა ეს ჟღერს თორე სიგნალში კომპიუტერული სიმულაციების. რომ აიღებენ, თქვათ, გაზომავენ, რომ ამ ვარსკვლავს აქვს ამდენი ზონა, მის გარშემო ჩვენ ვიცით რომ ტრიალეს პლანეტა რომელსაც აქვს ამდენი ზონა, ასეთი სიჩქარი ამ მარზილზეა მეორე პლანეტა ასეთი ზონა. მე რამას გაუშვებენ სიმულაციათა აწყობენ, შეიყვანენ კანონებს რაც ვიცით და უყურებენ. აბა რა მოხდება? და როგორ წესი გაуშობენ და დაიშლება ეს სისტემა. აა ესე იგი რაღაცა არასწორად გავზომეთ და მერე იყებენ. აბა მოდი პლანეტის ისა შეიძლება და პლუს-მინუს 5% ზონა შეიძლება შეგვწ. მოდი 5%-ით მოუმატოთ აბა ზონა. მოუმატებენ, გაуშობენ, დაтряალდება, დაიცემა მზეზე. აა ამდენიც არ შევიდა რაღაც ესეთებს ჩალიჭობენ რა მუდმიvad მოდელის დახვეצה მიდის. და სანამ არ მოვარგებენ ამ სიმულაციას, იმას რაც ვხედავთ, რომ ვაი ვარსკლავია და აგერ უკვე რამდენი მილიარდი წელიწადის პლანეტა ჩვენც სიმულაციაში გავაკეთეთ. ვარსკლავი, ტრიალეს პლანეტა გავაკეთა 100 000 ბრუნი და არ შეიცვალა მისი პოზიცია იმისგან, რასაც რეალობაში ვხედავთ. ანუ სწორად აგვიღია რიცხვები. და მე მე მანცუ არის ხომ მე პჭობა რომ მანამდე რომ გაგვირბოდა ეს პლანეტა რისი ბრალი იყო წონა და თუალეტი ერთის არასტორად მეორის არასტორად მანძილი სიჩქარე თუ ფიზიკაში გვაქვს შეცდომა იქნებ რაღაც კოეფიციენტია დასასუსტებელი იქ ჩო ინგრავიტაციის მოდმიوارო შეგყვავს იქნებ იქ ბოლოში 533-ს აბა ის აბა დატოويت რაც თავიდან გウェგონა დაკურვებით რაც გავზომეთ ის პლანეტა აბა 5337 დაწერეთ იქ ბოლოში რა გამოვა ღანდახან გა ძილთადად ცდიან არაფერი არ შეიძლება ისევ გაეხცევა ეს პლანეტა ანუ არა წونا უნდა აგვეცი და მერე ასე ამობენ ხომ მე რომ так პლანეტას ვხედავთ რომელიც პატარა მაგრამ მოდელი რო ავაგეთ და გუჭიდა რომ ძიმე ყოფილო, ესე იგი ძალიან ბევრი მეტალებია იმაში. და ესეც ყვეთენ რომ და ეხა ვაზუგანებ, მაგრამ შინაარსი ეს არის რომ კოსმოსის შესწავლის ნახევარი არის მოდელების შექმნა იმიდან რაც დავინახეთ, სიმულაციების შექმნა, მათ შორის galaktikebidan. სიმულაციების შექმნა, მე რე იმ სიმულაციების მიყვანა იქამდე რომ იგივენაირი galaktika გამოვიდეს, აი ნახე რა ლამაზი galaktika. იგივენაირი galaktika გამოვიდეს, როგორც როგორცაც ხედავთ. да, мити დასкнаრო, а, აი ფიზიკა სწორად გავგვიგია, ძმაო. და შესაბამისად ძალიან მნიშვნელო, რაც უფრო ზუსტად შეგვიძლია გავზომოთ იმ galaktiki zomasi, chkare, raodenoba shukhis, რომელსაც ასხიებს მასა რაღაცეები, უფრო ზუსტად შეგვიძლია შევადგენოთ სიმულაცია და უფრო მეტი შანსია, რომ ჩვენ სიმულაციებში დაშვებები რაც გავაკეთეთ, ისინი გამოვრიცხოთ და სინამდვილეები აღმოვაჩინოთ. მივაგნოთ იმას რომ უი კანონი გაგვიგია არასწორად. იქ თურმე კოეფიციენტს რიცხვი კი არა Вообще რა რაღაცაა შესაყვანი. მათ შორის ეგეთი საინტერესო ფენომენი არსებობს, რომ აი რო ვილაპარაკეთ ეხლა, რომ დედამიწა როbrunავს იმის გამო რომ gravitacia r კვადრატთან შეფარდებულია, დედამიწა ბევრჯერ ულის მზეს და იუპიტერი ცოტაჯერ. მაგრამ ეხლა რო შეხედო აgera მშვენივრად ჩანს galaktike bicho gamošterdle შეიძლება რა სურათებია დაიცა უფრო ამაზათ ჩანდეს galaktika ეს ორი galaktika ეჯახება sogar ნუ არა ისე ამ სურათით და უნდა ავიღოთ რა minivan galaktika რა ეხა მაგრამ რო თუ წუნებ ანუ ღმერთივით სურათი არის და იყოს ეს რა ეს galaktika ჩვენი galaktikaც ესეთია სპირალული galaktikები ხუია ამათ ანუ ანუ წარმოუდგენელი ზუმია ეს ახლა ახა კომპში რომ მე გავხსენი და ზუმა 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 და პიქსელები ანუ ცალ ზოგი ცალკეული ვარსკვლავი ჩანს მაგის ზედატიレ galaktikaში წარმოუდგენელი საოცრება მაგრამ galaktikas მოკリット რა აქვს უცნაურობა და რა დიდი აღმოჩენის რატომ არის galaktikების შესწავლა ძალიან საინტერესო და რა დიდი აღმოჩენის პირას ვარ ყველა რა ანუ საქმე ეგარი რომ რაც არის ცენტრიდან ახლოს ის უნდა ტრიალებდეს ჩქარა რაც არის ცენტრიდან შორს ანუ მასის ცენტრიდან შორს ის უნდაtriangleleftes nela აზრი გასაგებია მაშინ galaktikebi ro ese rotsa ariyan anu ayes una ikos galaktikis shekmnis pirleli tsami ese chaikhoda mere center ma una chkarat trialos da garetqop ma arvarsklava nela itrialon da unda ese rogo აი სატურნის რგოლები ეგეთი სტრუქტურა უნდა შეიქმნას რა რგოლებად უნდა ჩამოყალიბდეს ხო ანუ როგორც პლანეტები ჩვენ როგორც ვართ რა რამდენიმე პლანეტა წრეზე თავის წრეზე დადის რა მაგრამ არა galaktikები ძალიან დიდხანს ცხოვრობენ ანუ ეს კი ამ წამს კი არ იქნება ეს ამ galaktikამ ათასობით ბრუნი გააკეთა როგორც ჩვენ მაგ galaktikამ ათასობით აი ამ galaktikამ ათას ესეც spiraluri galaktika galaktika უმეტესობა galaktikებისაც spiralურად ყალიბდება თავისით ხოდა უომრა ვიბრუნი გააკეთა და აი ეს დგანან ერთმანეთის მიმართ ანუ ახლო Varsklovits და შორი Varsklovits როგანან ერთმანეთს მიყვებიან არც ერთი ეს არასწrips და ეს არ ჩામურჩება რაღაცნაირად ოდნა ვიწელებიან აი ეს სპირალის კუდებ ზე ნელ-ნელა ჩામურჩებიან მაგრამ ძალიან ოდნაურა და მე ერთად ბრუნავენ ეს ერთად აკეთებენ ბრუნებს უნისონში ერთად და ვერ ვიგებთ რატო. ანუ პასუხი ამ კითხოს სიამში არა, არ ვიცით რატომ. და გამოვიგონეთ რომ ანუ თუ თუ გრავიტაცია ისე მუშაობს როგორც ჩვენ ვიცით, უნდა მოხდეს ის. შიდა მონაჩკა არის აროს გარემოდან გარემოდან ელაიროს. სულშიგნით სუღრმად ეგレ ხდება, აი სადაც შავი ხვრელია ჩვენ შავხროს რო უყურებს შავხროს რო ხედავთ, მაგრამ ხედავთ მის გარშემო ვარსკვლავების სტრაფ მომძრავებს. რამდენი დღეში როაკეთებენ ორბიტას იმდენად სტრაფათარიან რა. და ისინი ახლოს უკვე მასის ცენტთან ახლოს როარიან ესე დარბიან როგორც წარმოგიდგენიანო ჩვენ 1 ბრუნს გავაკეთებთ რაღაც მილიონ წილებში და ისინი დარბიან დღეში რამდენიმე ნუ დღეში რამდენიმე არა მაგრამ კვირაში დაუშვათ აკეთებენ 1 ბრუნს რა. მარა რაღაც ამ ადგილზე რომ მოშორდები ამ შავ ხроз როცა მისი gravitatsii ზალა ერ კვადრატის გამო რაღაცა დონეზე დაიკლებს мериა ესე მატარებელივით დავდივართ ყველანი ერთად ამ galaktikash. მიუხედეოთ ამის ანუ ძალიან თვალსაჩინოა რომ მიზიდულობა ამ galaktikas აქვს. იზიდავს გარშემო ყველა ფერს ჩვენ ვიზიდავთ. ერთმანეთს ყველაფერი ყველაფერი ცენტრის გარშემო ვიკრიბებით, მაგრამ აი ესეთი უცნაური რაღაცა გვჭირს რომ ერთმანეთს მიუყვებით მატარებელივით. უკვე random-ი მე миллиарდი წელი ესე ბрунები ის კი არა რომ ეხლა დაიწყეთ ამოძრა, არა ესე დაუყვებით ზუ. ხოდა ამიტომ გამოიგონეს რომ ეთყობა არსებობს რაღაც ბნელი მატერია, ანუ მატერია რომელიც შუქს არ ირეკლავს და ელექტრონულად არ მოდის არანაერ შეხებაში ჩვენს ნორმალურ მატერიასთან. რომელიც მარტო გრავიტაციულად ურთიერთქმედებს ჩვენთან, მაგრამ მაგრამ თვითონ გრავიტაციულად არიკლემფება, ანუ გრავიტაციას ისაკი განვითואר არსებობს გრავიტაციაში ჩვენ რაც train samqaroshi. ანუ ორი რაღაცა რომ მიიზიდება, მარტო მიიზიდება, აქეთიქი და არ გაფრინდება არაფრით. და ამიტომ რაღაცებს რომ დაალაგებ, ყოველთვის დაიკლემფებიან რა. ну ერთმანეთის გარშემო ტრიალს დაიჭერენ და შეიძლება ამის ხარზე შეინარჩუნონ manzili, mara strconvana daiklemfebian. და ай dark матеריה თან ცოტ-ცოტა მიიზიდება ერთმანეთისკენ, უფრო უფრო ჩვენი materiisken vidre ერთმანეთისკენ და გრავიტაციულად ზემოქმედებს ჩვენ მატერიაზე, მაგრამ თვითონ არიქლემფება, ანუ ამ galaktikash i prosta ganatilebulia esse ragatsnerat tanabrat. და ასე აიხსნება, ანუ ისე მოდელებით აკეთებენ ამას, ანუ რო აკეთებ galaktikis modelos galakt me michtia baushvash damitseria programma chaqriburtebs, da atrialeb da galaktika ar gamogiwa. შანსი არ არის გამogiwa, mzi sistema मेरे रगाცებს ეცდები, ვერაფერ არ რიცხობ და უნდა შეიყვანო, როგორც ამნადაც თვალო გრავიტაციული მოდმი ვარაცა იჩალიჭო ვერ მიიღებ galaktikas. და მე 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 არ გამიკეთები ეგ, მაგრამ როცა სიმულაციებს აკეთებენ, მოგეთ იმისთვის რომ galaktika მიიღო, უნდა ესეთი რაღაც ვირტუალური მატერია შემოიიღო, dark მატერია, რომელიც რომელიც თვალით არ ჩანს და შუქი არანაირი ნომერი არანაირი სიხშირი შუქი არ ეჯახება, არანაირი გამოსხივება რომელიც აი უთიერთქმედებს ჩვენს მატერიასთან აი ესე, გრავიტაციულად გვიზიდავს ჩოულებრივად გვიზიდავს როგორც ჩვენ ვიზიდავთ, მაგრამ ერთმანეთს არიზიდავს და არქლემპდება. და აი მაშინ galaktika გამოგივა, რომელიც ესე თანაბრად ტიალებს. ოკეი. ხოდა თელი მეცნიერების ეხლანდელი სირბილი მაგაში არის რომ აღმოაჩინონ რა არის ეს ანუ ნაწილაკები არა ამაზე ბევრი თეორიები არა რა ხდება ეს არის სამყაროს გაღუნულობა თუ ეს არის რაღაც ფიზიკის კანონები არ მუშაობს ამ ხელა ლार्जスケილებზე არა და თითქოს მუშაობს თითქოს ვარსკლოვების ზომაზე მუშაობს იმის იქით მუშაობს და რაღა galactikის ზომაზე აღარ მუშაობს რა ту э ано асе შეიძლება აღმოაჩინოთ რომ ეს არის პროგრამა რომ ჩვენ პროგრამაში ვართ და იმ პროგრამაში პოスタ ესე დაწერილი რაღაც ისიქით რაღაცა სხვა નામად მუშაობს შეიძლება აღმოაჩინოთ dark matter-ი არსო შეიძლება აღმოაჩინოთ რაღაცა ნაწილაკი რომელიც რომელიც არის ამ dark matter-ის ნაწილაკი რა მაგას ეძებენ ხა და ამან შეიძლება უზარმაზარი შედეგები გამოიწვიოს, ანუ ამითი შეიძლება ჩვენ ან ახალი ციფრული საშუალებები გამოვიგონოთ ან დროში მოგზაუროთ, არავين არ იცი რა შე, ანუ უზარმაზარი ამ სამყარო არის, რომელიც აღმოსაჩენი გვაქვს. რომელსაც AES ესეთი სიურათები მაგ სამყაროს დანახვის საშუალებას გვაძლევს, რომ ეს ჩვენი მოდელები კიდევ უფრო ავათამაშოთ, დავაზუსტოთ და ეს გალაქტიკაც მივიღოთ, ის გალაქტიკაც მივიღოთ კომპიუტერში. ისეთი რიცხვები შევიყვანოთ, ზონები შევიყვანოთ, მანძილები შევიყვანოთ და აბა და მივიღოთ და ამითი დავრწმუნდეთ რამდენი ანუ უზარმაზარი маса გვაკლია. უზარმაზარი ნაწილი 80% თუ 70% ზონისა არ ჩანს, ეხა ამ galactikis და 1 წერტილშიც არ არის ჩაჭყლეტილი. აი ესე განაწილებულია. გვაკლია არ არის, მაგრამ უნდა იყოს, თორემ ეს galaktika ისე არ მუშაობს, შენ რომ სიმულაცია ააწყო, აი ესე მოგიწევს. რატომ არავინ არის? მაგალეთად ასეთი რაღაცების შესწავლაში ძალიან გვჭირდება აა კარგი ტელესკოპები იმავდროულად ამ ტელესკოპს კიდევ აქვს მეორე ხო ძალიან საინტერესო ფუნქცია, რომ შეუძლია ძალიან ღრმა ინფრაწითელში დაнахო. ხო, ولაბარაკეთ, რომ ატმოსფერო ვაფშე არ ატარებს დედამიწის, მე დედამიწის ზემოთ ატმოსფეროში ძალიან ცოტა შუქი შემოდის წითელი, ისევ ზიანდება გადახურებულია ყველაფერი ასე შემდეგ. ასე შემდეგ და L2-ში რო კიდია და ჩაცივებული რო არის და კარგად რო შეუძლია ინფრაწითელი და ღრმა ინფრაწითელის დაнахო რა შე ამ უღამი. ეხა ეხა მეორე საინტერესო და ახსნელი რაღაცა რომილ ჩასევე ექსპერიმენტებით ჩანს ესეა რატო არის ყველა თავის რაღაც რელიგიური იდეას აწובה ფიზიკაში ფიზიკა Вообще შედგება ბევრი რელიგიებისგან ყველა რაღაცების ჯერა და რო უწებ კამაც გეონება რომ შენ დებილი ხარ და რონები რომ აა დებილი ვარ მასწავლე გეონება რომ ჩემო აო ჩემს ინტერპრეტაციაში და ანუ მე როგორც ანუ სიტყვა მე როგორც ჯერა არ უნდა რო თქვას რა და ამოს ჩემს ანუ ყველა რაღაცების ჯერა იმიტომ რომ არავინ არ იც يعرفები და ძალიან ადვილად შეიძლება თქვა რომ ღმერთი ძალიან კარგად შეიძლება ჟდება მანდ ღმერთი შედა და შე ხოდა მოგლოდ ეგეთი ფენომენი არსებობს რომელიც თავის დროზე შემთხვევით აღმოაჩინეთ და მე მე აღმოჩენდი რა თურმე მართლა ესეა რომ აა ყველა ფერი რაც ჩვენგან რაც უფრო შორს არის უფრო ჩქარა გუშორდება და მისი მოშორება თანაც ჩქარდება ანუ ეგეთი უცნაური რაღაცა ხდება სამყაროში რომ დაიცა тормет олдин ტრანსფორმატორი რომ ორი რაღაცა რაღაცნაირად რომ ოახი ხო რომ გაყინო კოსმოსში აი ესე დაკიदो კოსმოსში და ეკიდაონ და გრავიტაცია არის რაღაც არ ვიცი რაღაც ის გამო მოკლედ არც იქი წავიდენ არც აქი წავიდენ გააჩერო დრო რომ გავა ერთმანეთს დაშორდებიან ოღონდ იმიტო კიარარო რამე სიჩქარე შეიძინეს იმიტო რომ სამყარო რომშით ისინი ამაგრიან გაფართოვდა გაიბერა კოორდინატთა სისტემა იბერება ჩვენი, x y z იბერება. რატო იბერება, არ ვიცით. აი, კარგი მაგალითი, რომელიც ძალიან კარგად აღწერს, არის რომ ბუშტი რო აიღო ნავგაბერო და ზედრო დაახატო რამე ორი გოლი და გააგრძელო გაბერო და ეს ნახატებიც რო გაიბერება და მათ შორის manzilebits რო გაიბერება. და თან რაც უფრო გაბერავ ბუშს, რაღაც მომენტში ჯერ ხო გვერდი გვერდი იყვნენ და მერე აკეთივით ამ ხარეს რო აღმოჩდებიან კიდე უფრო მაგრად რო ყველა ჩაბერვაზე რომ უფრო მაგრად أشორდებიან ერთმანამდე ხო აქ შორდებოდნენ ერთმანეთს და მე რა اكيد იგი როარიან უფრო მაგრად რო შორდებიან ერთმანეთს რა ყველა ჩაბერვაზე ანუ იმენა ზედაპირი რომელზეც დატანილიUART ყველა ის იბერება და rato იბერება არავين არიწის და და როშში რამდენაც ისიც და საბამიდან ესეა და ასე გაგძლდება და აუცილებად დასრულ ჩვენ რაც წარმოგვიდგენია სამყარო დასრულდება გაცამტვერებით ყველაფერი ერთმანეთს დაშორდება. ანუ, სინამდვილე იმასშია, რომ შენშიგნით რო იბერება ატომებ შორის მანძილი, ატომების მიზიდულობა ხო ბევრად ძლიერა ვიდრე ჯერჯერობით იმისი გაფართოების სიჩქარე და ამიტომ შენ ერთ ისე პატარავდებიラ და შენ გარშემო ფართოვდება სამყარო, ასე ვთქვათ. პლანეტის გარ პლანეტაც როარი, პლანეტის გარშემო კოსმოსი ფართოვდება, იმიტომ რომ პლანეტა ყოველთვის იჭყლიტება, იმიტომ რომ თავისთავად სივიდას, მაგრამ რაც ობიექტები რომლებიც იმენ მანძილზე არიან, რომ მათი მიზიდულობის ძალა საკმარისია, ისინი მეરે შორდებიან ერთმანეთს. და ასე აი პლანეტები ერთმანეთს შორდებიან, ვარსკვლავები ერთმანეთს შორდებიან, galaktikები ერთმანეთს შორდებიან და თან ეს ყველაფერი ნელა, მაგრამ ჩქარდება. არ ვიცით რატო. მაგრამ ამას აქვს ის საინტერესო ეფექტი, რომ გალაქტიკები, რომლებიც ჩვენგან ძალიან შორს არიან, ჩვენგან ჩქარდებიან. ჩვენ აქეთ მიდივართ, ის იქით მიდის. ხოდა, აჩქარებასაც ეგეთი საინტერესო. მახასიათებელი ერთმანეთის მიმართ მოძრაობას Вообще, რომ როცა დაუშვათ აი კარგი მაგალითი არის ხომ? მე დათვილი გასაგები, პოლიციის მანქანારો შენკენ მოდის. და ეს პიუ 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 რომ მოდის და მე რო ჩაგულს პიუ პიუ რომელიც არის دوبლერის ეფექტი ქვია მაგას რა? دوبლერმა შეისწავლა. რო შენკენ რომ მოდის რაღაცა იმის სიჩქარეს ის მას ხო შენ თავი სიჩქარე აქვს და გერას თავი სიჩქარე და ერთმანეთს ემატება ეს სიჩქარეები და ამიტომ უფრო ხშირი გეჩვენებათ ნიაოში გერის სიჩქარე हायरში არ შეიძლება 300 წამზე მეტი იყოს ამიტომ სიხშირე იზრდება ანუ შენ რო ტაშებს უკრავდე რაღაცა იმაზე იდგენ მატარე რა პოლიციის მანქანაზე და ტაშებს უკრავდე რა შენკერო მოდის რაც უფრო ჩქარა მოდის ის სიჩქარე ვერ იზრდება 300 წამია атმოსფეროში გერი სიჩქარე მაგრამ იკუმშება ყოველი დარტყმა ერთმანეთთან ახლოს არის და რო მოგიახლოვდება და დაგიგონებს ესე ისნელა უკრავს და შენ და და ესე გაიგონებს და რო გაგკწდება მეਰੇ პირიქით იმიტომ რომ მის სიჩქარე ბევრად მეტია და ბგერა შენკენ ნელა მოდის ყოველი ტაშის დაკვრა გვიან მოვა და აი და და მეレ და შენ ელდება ხოდა მოკლედ დოპლერის ეფექტი არის imageBase რომ ჩვენ შენკენ მომავალი რაღაცის сихშირე იძება თუ თუ მაქსიმალური სიჩქარე შეზღუდულია და შენგან მიმავალი რაღაცის სიხშირემ წირდება ნელდება ისე ხო და ვინაიდან შუქის სიჩქარე ფიქსირებულია მოდ მივათ ერთი დეიიივე სიჩქარე აქ შუქს ამიტომ ყველაფერი რაც ჩვენკენ მოდის გვეჩვენება უпро ცისფერად რაც უпро მე ისიჭქარი ჩვენកាន់ მოდის და ყველაფერია ჩვენგან მიდის გვეჩვენება უფრო წითელად რაც უფრო ჩვენგან მიდის რაც უფრო ჭკარა ხოდა იმის გამო რომ სამყარო ფართოვდება რაც უფრო შორს არის ჩვენგან რაღაცა და ფართოვდება თანაჩქარებულად უფრო ჭკარა მიდის ჩვენგან ანუ ჩვენ გვერდით გალაქტიკები, ნელამ პრაქტიკულად ჩვენ გვერდით არიან, თქვათ გამოკიდებული ამ ბრუნავთ. რაღაცა manzilis მეერე ერთმანეთს გარშემო აგავუმოთ, მაგრამ ნელავ შორდებით ერთმანეთს. და გალაქტიკები, რომლებიც ძალიან შორს არიან, ერთმანეთს მაგრაც ქარა შორდებით. და ამის გამო გალაქტიკები, რომლებიც ძალიან შორს არიან, მათგან წამოსული შუკი, რომელიც თავი დროზე თეთრი იყო,quela გალაქტიკა პრინციპში ერთი ფერი ერთნერი ვარსკვლავებისგან შედგება, მეცილად და სადღაც нейтралური თეთრი უნდა იყოს აი ეს უნდა იყოს galaktika რომელიც არც იქით მიდის არც აქეთ ჩვენ მიმართ მაგრამ ამ სურათზე უამრავი ცითელი galaktika ჩანს აი ეს galaktika აი ეს stafilosferia ეს უბრალო ცითელია აი ეს უბრალო ცითელია ეს ყველა galaktikebია ხო ანუ რავი ამას განვარტებ იმედი არ ჭირდება რომ ეს ყველა აი ეს ნახე როგორი ცითელია რაც უბრალო ცითელია galaktika ჩვენ გვეჩვენება ცითელი ის უბრალო ჩვენგან უბრალო ჩქარა მიფრინავს ამაშია ამ სურათის საიდუმლო. დაკითხვის, რომ ყველა galaktika, რომელსაც აქ თითელს ხედავ, არის galaktika, რომელიც ჩვენგან მიფრინავს. და ძალიან დიდიაც უფრო თითელი უფრო დიდი სიჩქარით და ყველა galaktika, რომელიც ისფერია, ჩვენკენ მოფრინავს. აი ეს galaktika ჩვენკენ მოფრინავს. და მურამი არის იმაში, რომ ინფრაწით ეს არის ღრმა ეს ეს ისფერი და თითელი გაფერადებულია, ეს ყველა თითელს ხედავს ინფრატიტას უყურებს და იმედო ჩვენი თვალისთვის ეს ყველაფერი ერთ-ერთი უხილავია საერთოდ და მე რე ღрма წითელია რა წითელი წითლის ქვევი წითლის ქვევი და წიკლის ქვევი ხო და უბრალოდ ამუტანილია მე აქეთ და რომელიღაცა ert-ზე თქვა ამაზე dark მეული რო ესეთი ეს იყოს თეთრი ეს წითელი და იმის აქეთ რაც არის ეს ყველაფერი გამოცისფერულია და იმის იგიტრაც არის გაწითლებული ხო და ამ სპექტრში დედამიწაზე ვაფშე ვერაფერს ვერ დავინახავდით იმიტო რა ჰაერი ამ ინფრატიტას ვაფშე არ ატარებს ეს გალაქტიკები საერთოდ უხილავია დედამიწიდან და დედამიწის מחლობლადანაც კი უხილავია იმდენად ღრმა ინფრაწითელია იმდენად ჩენელებულია მისი სიჩქარე იმის გამო რომ მისი სიხშირე იმის გამო რომ სამყარო ფართოვდება რომ ისინი ჩვენს უხილავი იქნებოდა მაგრამ აი ამ L2 წერტილში ჩაცვიებული ტელესკოპით რამდენიმე საათი თან ჰაბლი რამდენიმე დღე უყურებს ხოლმე ან უჯერებს ერთი ხო უწევს ტრიალებს დედამიწის გარშემო და ჩართავს გამორთავს ჩართავს გამორთავს ჩართავს გამორთავს ერთი ეივე წერტილსო გახედოს და მერე რამდენიმე დღე უნდა და მერე გაწმენდა იმ სურათის, იმიტომ რომ უამრავი ماينც სითფუაქს შეპარული და ის კიდე რამდენი ეს სურათი რამდენი საათის, ანუ რამდენი საათი ქონა გაღებული თვალი, და ხურა და ეს სურათი გამოვიდა. ხოდა რაც უფრო წითელი არის, აი რაც უფრო წითელი არის galactica, უფრო ჩვენგან იქით მიფრინავს. მეორე მხარეს და ამას ვერ დავინახავდით სხვანაერად, რომ არა ესეთი სპეციალური ინფრაწითელი ტელესკოპი, რომელიც დედამიწისგან შორს არის, მზისგან მიტრຽლებულია უკან ჩაცივებულია და ამან მოგწესაშვება დაგვენახა galaktikები, რომელთა სხვანაირად უბრალოდ მის შუქს ვერ დავინახავთ, იმიტომ რომ შორეული, ეგრეთ ძალიან შორეული ობიექტების შუქი ავტომატურად წითელია, იმიტომ რომ ქორდება. ავტომატურად ღრმა ინფრაწითელშია გადასული. და თუ შენ არ გაკ საშვალება ის ინფრაწითელი გაად მიიღო, საერთოდ ვერ დაინახავ. ხოდა მერე უნდა ზომით და აა თქვათ ნათებით და რაღაცით კიდე და არის რა თქმა უნდა galaktikebi, რომელიც ახლოს არის, მაგრამ მაინც ჩვენგან მიფრინავს. აი ეს galaktika დიდი ალბათობით ჩვენთან ახლოს არის, მაგრამ ჩვენგან მიფრინავს. აი რაღაც ჩაგვიფრინა და წავიდა რა. მაგრამ ახლოს არის და მისი შუქიც ჩაცિતლებელია. მაგრამ galaktikebi, რომელიც აი ლამის წერტილივით არის, აქ რაღაც აქ იყო მონიშნული ვირაციის გარჩევას უყურე. ტრადიციტელი წერტილია, მგონი ეს. მგონი ეს არის ყველაზე შორეული galaktika, რომელიც დავინახეთ რა, რომელიც 13.1 მილიარდი წლი სიનાტლის წლების მანძილზეა ჩვენგან. დომიფრინავს მეორემ ხარ. ხოდა, გარდა იმისა, რომ ამაში მანძილია მუღამი. მუღამი არის ის, რომ 13.1 მილიარდი წლის წინანდელს ვუყურებთ. ეს ახაღარ არის, რა თქმა უნდა. იმის მერე 13.1 მილიარდი წელი ამიფრინავს სადღაც. სადაც მიფრინავდა. причём там ещё он его тоже багуエルдит мифრინაуда. А ну, ჩვენგან კი არ მიფრინაოს, სამყარო გაფართოვდა და ჩვენი მიტო ხედავთ ციтლათ, თორემ ის რა სა�ეთებდა არ ვიცით, მაგრამ თავარია რომ ზოგადად ჩვენ რამდენადაც ვიცით, რამდენადაც galactikებს უყურებთ როგორ მოძრაობენ, სამყარო შეიქმნა გაჭდა ამ დიディア პეთკებიდან 13.4 მილიარდი წლის წინ. მანამდე არ ვიცით რა იყო. და მანამდე რაღაც სამყარო თვითონ ეს ისე კოორდინატთა სისტემა, ანუ აი Big Bang-ის გაგების ერთ-ერთი შეცდომაა, რომ გონიათ, რომ რაღაც კოორდინატთა სისტემა იყო და შუაში რაღაცა მფშდააფეთქდა. არა, თვითონ კოორდინატთა სისტემამ დაიწყო გაფართოება. მანამდე კოორდინატთა სისტემა ჩვენ ესე ვხედავთ, რომ ამაჩქარებასაც ვზომავთ, რო შეიძლება მცਿਰებ, მანამდე კოორდინატთა სისტემა იყო ნოლი. და მანამდე რა იყო, არ ვიცით, შესაბამისად. იქიდან დაიწყო, აი, ამიტომ თავიდან ყველაფერი ახლო-ახლო იყო, არა მარტო, იმიტომო, просто ახლო-ახლო იყო. თვითონ კოორდინატთა სისტემა იყო პატარა და მეორე კოორდინატთა სისტემაც გაფართოვდა და материас შორის manzilebis გაფართო. ხოდა, მოკლედ, ეს am galaktikas, ასაც ჩვენ ხედავთ, არის 300 მილიონი წლის მერე ა სამყაროს შექმნიდნენ. და ამიტომ ძალიან საინტერესო არის ესეთი galaktikebis დაყირება, ისინი არის პირველი ერთ-ერთი პირველი galaktikები, რომელიც თავის დროზე შეიქმნა. чу реально этот видите, раз этот первые 100 млн целей ту работа, ту 100.000 целей, заан схелода да вообще верафери материям ერთად ვერ чერდებოდენ. მე რაღაც, მოკლედ, ერთ-ერთი პირველი галактиკა იქნება, რა? და паходо моахерхეს ам галактиკის სპექტრალური ანალიზი და დაკუობა რანიიქმთიერებებია შიგნით. იმიტომ რომ ყველა амаზეცხობილაპარაკეთ ვილიამ, რომ ყველა ნიითიერა, რომელიც დედამიწაზე ახლა არის, ყველა ფერი, ჩვენ, ჰაერი, ყველა ფერი, ოდესღაც რომელიღაცა ვარსკვლავში იყო. ვარსკვლავები ფეთქდება და აფრკოვს ამ მატერიას და იქიდან ვართ ჩვენ. ჩვენ ვართ მე რაღაც ამდენი, ანუ თავიდან ვართ galaktikebi იმის გამო რომ მანძილები ცოტა იყო, ერთმანეთში ორის galaktikebi მალე იქნებოდა მალე ფეთქდებოდა, მალე იქნებოდა მალე ფეთქდებოდა, ეს ეხლა არო ჩვენო დედამიწა 4.5 მილიარდი წელი არსებობს რა და მანამდე ბევრად Strafat ყდებოდა ვარსკვლავები და ბევრად Strafat ხდებოდა ყველაფერი. და შესაბამისად მე რაღაც ამდენი თაობა Galaktika var ar jer chveni, mere imis galaktikishiginit varsklavi ari mze, varski planetari da meta qelapheli rats chuen gar shemo ari, rodizgat varsklavi uh, shiginiti, romeli ratso varsklavi shigiti ixo, romelis apetki gai da gaipkua mere isev daiq'lisa kho varsk'oshi mere isi sapek'i da mere ese. Da an anu p'irveli varsklavobis q'urebit, p'irveli galaktikebis э спектральный анализ и такетет имис михведрас тавидан ризган შედგებოდენ ანუ ისე ზყалვატისგან შედგება რა თქმა უნდა მაგრამ რა პროცენტული შემადგენლობა იყო და მათ შორის აი გაუკუდათ რომ ძალიან ბევრი ჟანგბადი ანუ უკვე ძალიან ბევრი ჟანგბადი იყო ნაწარმოები ბევრი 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 VARCHAR-ვე აფეთკდა ჟანგბადი არის მე რამდენი ხო ც არის მე 12 ჟანგბადი არის მე 16 რომელი არა ანუ იქ ხო ის არის ანუ ჯერ წყალბადები 1n-ები ან და გამოდიან heliumები, მე რა heliumები ერთიანდება, ამაზე ცულა პარაგეთ რა და ორ კინაზერuadis მე რა უკვე ფეთქდება ხო და ააა, და ამიტომ არის ეს სურათი საინტერესო. თუ ანუ ეს არაფერი სურათია, ჩაულებრივი სურათია, ეს არის მათ შორის ოდესღაც ამ მიმართულებით ჰაბლმა გადაიღო სურათი, იმიტომ რომ მანამდე დედამიწაზე ეგონათ, რომ აქეთ არის ერთ-ერთი ყველაზე ცარიელი აა სამყარო, რომ აქეთ არაფერი არ არის. და მეატრიალისტ telescobi გადაიღეს საბლი და აჩვენეს, რომ აი რამდენი რამეა ამდენი არ ჩანდა, მაგრამ რაც ჩანდა, ხო დავდე ის სურათები რა. რომ აი იქაც კი სადაც იცარიელი, აი იქაც კი რამდენი galaktikaა. და მერე ა მომი გადაიყო სურათი და პროსტო რავიピქსელი არ არის ცარიელი. რომ რაღაცა არის იყოს. ნუ ეს ვარსკვლავები, აი რაც ვარსკვლავებს, ხაებს ვარსკვლავები არის ჩვენ გარშემო ახლოს ვარსკვლავები, რამდენიმე ზოგი 100 სინათლის წელიწადში, ზოგი 1000. მაგრამ ჩვენ galaktikაში, იर्मის ნახტომში ყოფი ვარსკვლავები არა, რომელიც ყველაფერს ეფარება. და galaktikები, რომელიც ჩანს არის იქით. ანუ ჩვენ იर्मის ნახტომის ზომა არის 100 1000 სინათლის წელიწადი, ანუ აქედან როგორი ხედავ ჩვენი გალაქტიკის ბოლოსში, რასაც ხედავ 1000 წლების წინ იყო ესე, მაგრამ ეს პატარა ზუმარა და აი ეს არის 13.1 მილიარდი წლების წინანდელი ვარსკვლავი, галактиკა. ვარსკვლავებს იქ ვხედავთ სამ ძახელს, მაგრამ ვარსკვლავებს ხედავთ ძალიან ბევრი галактиკაში და გამოშტერده შეიძლება. ანუ ეს галактиკები ყველა არის მილიონობით, ანუ ეს იქნება მილიარდობით სინათლის წელიწადს. მილიარდობით რაც წիտელიად सვარავდოთ ჩვენგან მიფრინავს და ამიტომ सვარავდოთ ისედაც დიდ მანძილზე არა ჩვენგან. და ნუ აი ეს galaktika იქნება ალბათ რამდენიმე მილიონი, ბევრი, ანუ 200, 500 მილიონი ჩვენგან. ყველა galaktika არის რამდენიმე მილიარდი ან ტრილიარდი ვარსკვლავი და იქ პლანეტები, რამდენიდაც ჩვენ აღვაჩენეთ, ყველა ვარსკვლავს რამდენიმე პლანეტა მაინც აქვს. ამიტომ ხალხისთვის ძალიან ის არის თამა ფიქრებელი რომ ნუ თუ აქსისონა თქmaunda უამრავი სიცოცხლე იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ ნაირი სვანაირი თამარა, მაგრამ თავი პრობლემა ისაა, რომ იმ ხელა მანძილებია, რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ კომუნიკირებას. აი კიდეს პირალური უცნაური ფორმის galaktika ესეც და აი ეს ძალიან უცნაურობა არის ის, რომ galaktika არიშლება ტრე რგოლებად. არა, აი ესე ტრიალებს თეფშად. ამ სურათზე კიდე ძალიან საინტერესო არის აი ეს გაغمულობები ყველამ შეამჩნია, ისე ხაბლის სურათზე თითქმის არემჩნია და એમჩნია და მაგრამ უნდა იკცოდნო და რას უყურებდი რა. და აქ ძალიან ეთყობა, რომ დააკვირდები, რომ აი შუაში თითქოს რაღაც შუშამ გაღונה. ისეთი შეგრძნება აქვს რა. და სინამდვილეში ამ ეფექტს ჰქვია gravitაციული ლინზირება. ანუ შუშის მაგურად მოქმედებს gravitაცია. ეხლა საინტერესო მアンდა არის, რომ ზოგადად შუქი რო მირისადმე მირის ტრფიват მაგრამ თუ ჩაუფრენს რაღაცას რასაც ძალიან დიდი მიზიდულობის ძალა ქშुकी ხო ფოტონებია და ნელ-ნელა იღუნება და უხვევს ოღონ მანდ ჩემთვის ძალიან საინტერესო ფენომენია რომ გრავიტაცია ძალა არ არის რომ გრავიტაცია არის სამყაროს გაღუნულობა პროსტა კოორდინატთა სისტემის გაღუნულობა და არაფერი ყвшиრი არ აქვს მოკაჩუასთან და უბრალოდ ის რომ უფრინავს ჩავუნულობასთან მიფრინავს და ამ ჩავუნულობას მიუყვება ეს შუქი. და გრავიტაციული ლინზირების ზებარმი ფიქრე, კარგი მაგალითი არის შავი ხვრელი რომელიც რაღაცას დიდი სამიტ დავაშეე სურათი და აა ვეპიან არ გამიხსნა. მოკლედ. აი ესეთი მუღამი რო ეს არის э на взгляд интерстелларщинаци იყო ხო ამო ზუმერა როგორ ამო ზუა აჰა ოკე რომელიც ინტერстеლარის შავი ხვრელი გააკეთეს სპეცომ максимаლურად ფიზიკურად სწორად ფიზიკისთვის სწორად რა ვიცი ფიზიკურად სწორად ხო და მუღამი არის იმაში რომ ჩვენ აქ ვხედავთ შავი ხვრელს რომლის გარშემოცა გარშემოც არის თებში ასე ვთქვა გოლი უნდა თქვა, მაგრამ მე მინდა რომ თებში ვთქვა. თებში დაშლილი materiis, რა დაშლილი პლანეტები ვარსკვლავები, რომლებიც ესე ტრიალებენ და ნელ-ნელა ვარდებიან შავ ხუროლში და აი ამ შავირგოლის წერტილი, შავირგოლის წერტილი არის ის ადგილი, საიდანაც შუქი უკვე აღარ აღწევს. ამის აქეთ შუქი ესენი რო აქ ნაწილაკები ერთმანეთს ეჯახებიან, გახურებულები არიან, ანათებენ და ჩვენამდე მოდის. შुकी და ამას რაც გაწდება ის შुकी უკვე მარტო იქით უნდა ჩავარდეს. აქეთ ਵღარ გამოდის იმ ხელამიზებულობა აქვს, შავხრელს რა. და ამიტომ ჩანს შავხრელი ეს. და განათებული ეს რგოლი არის, იმიტომ რომ ძალიან გავარვარებული მატერია არის. ertmanidze szezelili უამრავი massa randomime warskwlawis შეიძლება ert drolo sheba erti warskwlawsheba randomime და იზიilable ერთმანეთში იძღუბება და გავარვარდა ლავა რა და ის ლავა ასხივებს ამ შუქს. მაგრამ საინტერესო არის ეს რა არის? ეს საიდან გაჩდა? ჩვენ ეს ხომნა იყოს რეალურად? პროსტა რგოლი, ჩვენ ხახა უყურებთ შავხრელს, რომელსაც ესე წრის რგოლი გვერდიდან უყურებთ შავხრელს რა. ხო და მუგამე არის იმაში რომ როცა ახერხებენ ვაჩვენებ რა რო ეს რგოლი რო არის, ახერხებენ სખીვი რო წავიდა, ანუ რაღაცა როცა ასხებს, აი ნატურა როცა ასხებს, თუ რა ასხებს, ყველა მხარეს. ხო, ანუ რაღაცა რაც ის ხუნება თბება და ასხებს ყველა მხარეს, ანუ სખીვეები მიდის ყველა მხარეს, ფოტონების სათითაო და კიდე და კიდე და კიდე ყველა მხარეს მიდიან. ხოდა როცა აქ რაღაცა ერთმანეთს ეხახუნება და ასხივებს, ყოლ ამ ხარეს ამსხივებს, ზოგის ხივი პირდაპირ გასხივდება შავი ხოლისკენ და შტაინთქმება და არ გამოჩდება, ზოგის ხივი გასხივდება რაღაც იქითდან წავა და ჩვენ იმას ვერ დავინახავთ, რა თქმა უნდა, ანუ მე აქედან ვუყურებ რა, ანუ მე ან თქვენ თქვენთვის ვიტყვი, კაი, ანუ ვუყურე, თქვენ მაგედან უყურებთ, ანუ რაღაც ხივები გასხივდა აქეთ, ვერ ხედავთ რაღაც ხივები გასხივდა შავი ხოლისკენ და შეჭამა იმან და ვერ ხედავთ და რაღაც ხივები გასხივდა გვერდით და იმხელა massa ak am shavkhrels da iseti manzili ari gravitatsiis zalis pontshi ro am skhivma moukhwia da tsamo vida tkuenken. Da anois es konkretuli manzi ragatsa ragatsa skhivebi romelits choto upro zevit ari is uke agar shenket twaliskin agar mova da ragatsa raudenoba skhivebi romelits ayak akhlos gauliian damukidebulia imaze rakutkhit uqureb kho amrgols. მო ზუსტად ისე მოუხვენო თვალში წამოვლენ და ამიტომ შენ ხედავ ამ რგოლის წინამხარეს რომლიდანაც اكيد ყველგან გასખીვდა მათ შორის შენკენ და იმ შენკენც ამოსულს ხედავ ხედავ გვერით ამ ხარეს ყველგან გასખીვდა მათ შორის შენკენ და შენკეც ამოსულს ხედავ და უკნიდან ხედავ იმ მსખીვებს რომლებიც ზუსტად იმ კუთხე დგასખીვდა რო შაუმახროლმა ზუსტად იმ დენად მოღунаრო წამოვიდა თვალში და რეალურად მოკეთ ამ სურათზე თქვენ ხედავთ შაუიხვლის გარშემო თებს და ამ თებს მომოფი, მეტყობა ამას ჭამს, ანუ შავი ხრელის საჭმელი არის ეს თებსი. ასევე ხედავთ ამ უკანა რგოლის ნაწილის ზედა ქვედა მხარეს, ანუ გააჩნია ხო ამ შემთხვევაში ზედას მეტად ქვედა ნაკლებად ჭანს, იმიტომ რომ კუთხე ანუ Dachra ისეთი აქ ხო ამ შავხლას, აი კიდე შავი ხრელის ნახატი. აი ეს უფრო გვერდი, უფრო უფრო ჭრილშია და იმენა ზედა ქვედა ჭანს. ანუ აი ამ მ ზედან და კოდიანად როში просто იმბურგოლ ზევიდან უყურებ იმის ხარზე რომ გაღונה შუქი ლინზასავით გაღונה შავმა ხრელმა და იგივე ხდება აქ აჰ так დუдуду და ვედით ო აქ რომ ამ აშკარად აიაქსაღა შუაში არის სავარავდოთ გალაქტიკა შეიძლება ორი შეიძლება კლასტერი გალაქტიკების და მათ უკან იყო სტაფილოსფერი, anu ჩვენგან მიმავალი შორს მყოფი და ჩვენგან გამქცევი galaktika. რომლიდანაც წასული გვერდით წასული ციხვები გვერდით წასული ციხვები გაღუნა ამ რაღაც galaktikaman klasterman rasad didi gravitatsia aq. მოღუნა და ჩვენგან გამოウშვა და ჩვენ ვხედავთ ერთიデイივი galaktikis <muchos> marjvenam khares. <muchos> ინოვი გალაქტიკის მარცხენა მხარეს, ინოვი გალაქტიკის რაღაცა ნაწილს ეს გაზომეს მეरे სპექტრები, რომ ERDIGIVE გალაქტიკა, ანუ ანუ ის კი არა რომ გვეჩვენება ნამდვილად ერთი DIGIVE გალაქტიკის ა ესquelaquela არტიფაქტი, რომელიც ახ ჩანს გაზი გაზინტკული გაწილილი არტიფაქტი ერთი DIGIVE გალაქტიკა. აი აი ამ ლურჯებს და რაღაცას რო დააკვირდეთ, ამაზეც ვილაპარაკებ. ეს ლურჯები ემთხვევა ერთი DIGIVE გალაქტიკა ჩანს ბევრი მხრიდან ამ თანაც დროში ასტინილათ ის ეს ხიობები ხო სხვა სხვა მანძილს გადიან ანუ სავარაუდოდ ეს იქნება რაღაც აი აქ რაღაც ნისლიეული ეს არის მისი ნამდვილი სურათი წინიდან და მე ეს გვერდით აქ რაღაც დიდი მასის ობიექტია შეიძლება რამდენიმე ერთად რომლებაც მოღუნეს იმის ხიობი და იმას ხე ამავე galactikas-ს ხედავთ აქეთა გვერდიდან იქითა გვერდიდან ჩოტა იძებიდან და თანაც სხვადასხვა დროში, იმიტომ რომ მანძილები ამათ სხვაამ გაიარეს. ანუ ეს რა ჩვენკენ მოვიდა ყველაზე ახალი იქნება. ნუ რაღაც, თქვათ 7 მილიარდი წელი. და ეს იქნება 8 მილიარდი და ეს იქნება 8.5 მილიარდი წლის წინანდელი. 1DG-ვი გავიგეთ, 1DG-ვი სულაც ჩვენ 1DG-ვი წამს შე რომ იქ თვალით ამ შუქს რო ხედავ და ინფრაწითელს და ამისგან ზრები საშუალება რო კონდეს, რაც ახლა ჩვენ გვაგეს არის, ჩვენი გააზრები საშუალო. ანუ ამიდან მე მე ყოველთვის შეიძლება შენ თუ ისო მოდელში სიმულაციას თუ გააკეთებ, რა გაგიღუნავდა, რა მასა გაგიღუნავდა, შუქს ასე რა მანძილზე მყოფი galaktikisa, ამ ყველაფერს რომ შეიყვან და მიიღებ ასეთივე სურათს, მეレ შეიძლება უკან გამოა ბრუნო, ანუ იმ სურათს რომ მიიღებენ სიმულირებულს. მე ردგებია და მოიცა და ეხლა ეს ესეთი სურათი როგაქ, ესე იგი ik ra chanda. risi risi გაღუნულობაა და ამ galaktikis ეს იქნება, თქვათ 92 წლის, მე ამ galaktikas დახატავენ ამ სხვადასხვა რაკურსიდან, რაც ამ ლინზამ დაგვანახა. თანაც სხვადასხვა დროში, აქ ერთச் სურაძე ჩანს, თქვათ 100 მილიონი წლის სხვაობით ერთ-ერთი იგივე galaktika, უდნა სხვადასხვა პროფილებიდან, ანფასიდან, აქეთა პროფილებიდან და ამას ძალიან საინტერესო ეფექტები შეიძლება მოყვეს, ჩვენ დავინახავთ ევოლუციას ერთ-ერთი იგივე galaktikისა დროში. и серу ერთ სურაძე გადავიღეთ არ დაგვჭიდა 100 მილიონი წელი ცხოვრება. მაგალითად ეს არის საინტერესო შესახედავი. ასევე, აი აქ ციスფერზე და თითელზე რო ვთქვი რა, გავიმეორებ იმას რომ დოპლერის ეფექტის გამო რაც შენკენ მოფრინავს ციスფერია, რაც შენ განმიფრინავს თითელია უფრო, იმიტომ რომ ციხშირეები ეგეთი რაც უფრო ნელი სიხშირა, თითელია და რაც უფრო ჩქარი სიხშირა ციスფერია, თორე არაფير კავშირი არაა გარაფით. და აი ამ galaktikas ashkarat etqoba rogor brunaus rats titelia is chwengan brunaus da rats tsisperia chwenken brunaus da ase igeben khome prtqeli galaktikebis brunvis uh, mimartulebas ანუ აი ამ galaktikas ეტყობა როგორbrunaus ხო საათის მიმართულებით და როცა ბრტყელი ეს ბრტყლად უყურებ ჩვენთვის ბრტყლად არის როгайゴ როგორbrunaus აანალიზებენ განსخواებას შუქის სპექტშორის რა თქმა უნდა ეს თვალით გარჩევადი პრაქტიკულად არასდროს არ არის ხო მეხლა ტყუი ვარ ალბათ ეს რაღაც მარშკოვები ჩანს მაგრამ შეიძლება იმდენად ძრაფად ტრიალებს რომ თვალით გარჩევადიც კი არის განსخواება მაგრამ ძირითადად პროსტად რიცხვით რიცხვით განსخواება ზომავენ ხოლმე და ეტყობა საიდი პრონოシმაზე რომელი მხარეც იტელე და რომელი ხარცისფერი ოდნა კიდე რა არის აქ? ნუ აი ეს არის საინტერესო რა უამრავი galaktika იმ ცის იმჭრილში რომელიც ოდესღაც ითვლებოდა რომ აი მაგთანა პერი არ არის კაცო. იქაც კი ამდენია და არის სხვა მხარეები სადაც უა ეს ეს спиრალური galaktika რომელიც ნუ ყვითელი ალბათ უფრო ჩვენ განმიფრინაოს მანძილის ისე არ ეტყობა რომ ძალიან შორი იყოს აი ეს აშკარა ჩვენკენ მოფრინაოს ესეც ჩვენკენ მოფრინაოს და ამითი მე რე ადგენენ კოსმოსის რუკას და ამითი ისევ სწავლობენ რა სად მიფრინაოს და რა რა საით არის ვის ჩვენ ვის კლასტერში ვართ რამდენი galaxy-ა ჩვენ გარშემო ჩვენკენ სხვისკენ რაღაცები და ამითი ისევ მიდის იმის შესწავლა რა იძულებ თამ ყოლაფებს ასე იმოზრაონ სხვანაირად არის იმოზრაონ rato iklemfeba masa რატო გალაქტიკები ერთმანეთს კი რატო მიუფრონთ რატო არ მივ რატო არ ვიცეპტებით ესე სტრაფა და ამავე დროს და ეს თავის მხრივ გამოიწვევს ძალიან დიდ აღმოჩენებს როცა მოვახერხებთ რა ვიცი ანუ ეს ყველაფერი ესquela გალაქტიკა ეხლა დააზუსტებს მოდელებს, ამით ამ სურათით Вообще შექმნიან მოდელებს, და შეხედავენ ის galaktikebisa chaqrian, nakhaven sat tavlen, nakhaven ro saidan movidnen, mere da akvirdebian ro is ragatsa arazustia ak, ese ver tavidoden, da azusteben fizikas, da azusteben massebs, da azusteben ragats koefitsientebs da ase shemdege, da is marto ertisuratit. ეს რა იყო? ერთ რა უ რაღაცა პლანეტას შეხედეს. え、ミシ、あの、خوراوی، तूエスウィᱱメストゥस აღმოჩენა, ჩვენ არც ერთი экстра terrestrial არის, არა, არა, მზი სისტემაში არც ერთი პლანეტა სინამდვილეში თვალით არ დაგვინახავს, მარტო ხედავთ იმას რომ ზერვანათებს, მისტირო რაღაცა ჩაივლის, ოღონდ ძალიან პატარა, რა თქმა უნდა. え, શુખી კლებულობს ოდნა და ამ შუქის კლებით და განმეორებადობით ხვდებით რო ეკლიპსანტაა, მაგრამ თუ ეს პლანეტა ესე დადის, ვერაფერსაც ვერ ვხედავთ. და ვერა მარტო პლანეტები რომელიც აღმოაჩინეთ ჯერჯერობით და უამრავი აღმოაჩინეთ. მარტო არ იმ მზის სისტემებისა, რომლების Dachratს მათი ეკლიპტიკის Dachra ისეთი არის, რომ ჩვენ მათ გზაზე ვართ. ძალიან დიდი პლანეტების აღმოჩენა ხანდახან ხდება ხოლმე სხვა სიტყვაში იმითი რომ ვარსკლავი კანკალებს თვითონ, ანუ გრავიტაცია ხო სამხრევად არ მოშაობს, პლანეტაციზი დაოს ზეს, იუピტერი იზიდაოს ზეს და აკანკალებს ცოტათი. და გვერდიდან რო შეხედო ზეს და ზან ზუსტად რო გაზომო, დაინახავ რომ ზე თוקდება რა იმის გამო რომ იუピტერი და მის გარშემო. და მაგით შეიძლება აგროვ მოვაჩინო უზარმაზარი პლანეტები, რომელიც ჩვენთვის ეთმება რომ საინტერესო არ არის, ანუ გაზის გიგანტებია უმედესობა. ამ სურათზე ჩანს საინტერესო არის ის რომ ზოგადადა იმ პირველ სურათზე ეს გალაქტიკები ერთმანეთის გარდაიმისა რომ დაშორებულები არიან როგორც ხედავთ ჰორიზონტალურად კიდე აი ამ ფერების მიხედვით ხო ხვდებით რომ სიღრმისეულად დაშორება არის რა ანუ შეიძლება ეს ვასკობები ახლოს არის და ჩვენთან არის ეს galaktikebis short's არის ბევრად მაგრამ თქვა ეს galaktika საღაც რაღაც მანძილზეა ის ბევრად short's არის და ქშორდება ესეც short's არის და ქშორდება ისიც short's არის და ქშორდება აი ეს galaktika ახლოს მოდის short's არის და აქეთ მოდის ეს short's არის და აქეთ მოდის უფრო ვიდრე ის მოდის და ასე შემდეგ ხო ანუ ეს სურათი ხო სინამდვილეში 3Dა იმის გამო, ჯერ ესეთი ტრიასი ნამდვილში და მე აქვე ხედავ თუ დაუფიქრდები მასეთ რაღაცებს, ტრიდეობას ხდები ეგრევე, რა რაც რაც ისფერია, აქეთ მოდის რაც თეთრია, სარგათ დაახლოებით შუაში არის, მე რაც უფრო ახლოს არის, სავარაუდოდ უფრო დიდი ჩანს და დაზუსტებით და რაც უფრო შორს არის, უფრო პატარა. ან უზარმაა, ეხა ის წითელი галактиკა, რომელიც ჩვენ გვშორდება, აი ეს ალბათ პროсто უზარმაზარია. ანუ შორს არის, ანუ ეხა ხوار დაიწყებდა მოშორებას დიდი ხანი აქვს შორდება. პროсто უზარმაზარი галактиკაა და მაინც შანსი რა და აი ხო და მოკლედ აქ 3D-ს შეედა და იმ სურაც მუღამი აქვს. იმაში რომ ეს галактиკები ყოლა ერთ ყოლა ერთი შუქის არის და ახლო ერთ მაინთან ახლო ახლოა და აქ ხედავთ ნამდვილი галактиკების ნამდვილად შეხებას. ანუ იქ გეჩვენება ორი галактиკა ერთმანეთს ეხი დაუშვათ გონი არა რომ ა ეს galaktika, ეს galaktika და ეს galaktika ახლო-ახლოს არიან და წინაში არ არიან, ეს ჩვენგან მიფრინავს, ისაკეთ მოფრინავს, მათ იზუმებით ხვდები რომ განსხვავება არის მათ შორის, მაგრამ ეს ერთმანეთში შეხებაში არ არიან ერთმანეთთან. ანუ უბრალოდ ახლო-ახლოს ხატია, იმიტომ რომ 3D-ში ვერ გაიგე. აი, აქაც ეს galaktika აქეთ მოფრინავს, ეს galaktika იქით მიფრინავს და შეხებაში არ არიან. მაგრამ აი იმ صورتზე საინტერესო არის ის, რომ ეს galaktikები ერთმანეთში შეხებაში არიან. მარტია ერთ ერთ ახლო-ახლოს არიან ვერდიდან უყურებთ galaktikebis დაჯახებას მათ შორის აქ ორი galaktika ეჯახება ერთმანეთს მე რე ისენი მესამეს და იქიდან მე 4-ე მოფრინავს კიდე და კარგად ჩანს როგორ აი გაყარეს მას араცა აქვთ აქ აქ ისევ ვარს პოვები ესენი თითქოს არ ამარტო ნაგავი მარა როგორ ხდება დაშლა galaktikebis და მე რე დამერჯვა ანუ ეს galaktikები ხო ესე просто كده раскдебიან арасоدس ყოველთვის რაღაც ისიჩქარი აქ და ერთმანეთის გარშემო იყებნენ მოძრავებს და თან ერთმანეთის ვარსკვლავებს ეხაჭებიან და ერთმანეთის მტვერს და მე მე ერთმანეთში იზილებენ და მხოლოდ ერთი გახდებიან მაგრამ აი როგორ ხდება ამ სურათს აქვს ეგ მუღამი რომ ეს არის галактиკების დაჯახების ნამდვილი სურათი ნამდვილად ერთმანეთის გვერდი გვერდარიან შუქით შუქის სპექტრითა ცხოდები ამას zoom-ითაც ხდები ამას, აი ის სხვაგან არის ის galaktika, სულ სხვაგან არის ხო? ეს სხვა სხვაობები ისევ ჩვენი galaxy-ებია. და აქაც მიუღედავად იმისა, რომ ეს ესეთი თვალო წარმტაცი ხედია, აქაც აი ეს რაღაც galaktikaა, რომელიც ჩვენგან მიფრინავს და სავარაუდო 12 მილიარდ წლშია აქედან. და იქით მიფრინავს. და რა ვიცი, კიდე სამი აქეთ მომფრინე. აი რაღაც galaktika, რომელიც არც იქით მიფრინავს, არც აქით, მე თუ მკითხავს, spiralluri galaktika და ასე უამრავი ყელასურათი არის მილიონობით galaktika. აი რა ვიცი. ესეც იქით მიფრინა ჩვენგან. ყેલા გაძღაბნილი massa galaktikaა. და რო დაზუმოვ ჩანს, ანუ ბავშვი, ანუ ვერასოდეს წარმოვიდგენდი რომ ცხოვრებაში ესეთ სურათს ნახავდი, რო დაზუმო ისუმება, სურათი იზუმება და იქ დეტალიზაცია კიდევ ანუ ჰაბლის სურათებს ვერ დაზუმოდი, რაც იყო ეგ იყო. და კიდე დაზმوده ვარშლოვები ჩანს ერთენო ეს არ არის ვარშლა ალბათ მეორე ვარშლოვები ერთად არის ჩაკლასტერებული, მაგრამ ჩანს. მოკეთ ამ სურათს ეგ მუღამი აქვს, რომ ამ სურათზე ჩანს ეს galaktika შედარებით სხვაგან არის. აა მათთან შეხებაში არა, ნო ის ამჟამინდელი galaktikaც და ეს ოთხი galaktika ერთმანეთთან მოდებაშია. ნამდვილ gravitatsiul მოდებაშია და უყურებთ გუერი, აი ესეც ძალიან ბევრ ძალიან ბევრ მოდელებს დააზუსტებს. სანამ არ მიიღებენ შეიყვანენ ამათ მასებს ამ რა რვა სამამდენი ვარსკვლავებიდან შედგება სავარაუდოდ იმ ვარსკვლავებს იმათ მასებს ბავშვებს ნათებას რაღაცას და სანამ არ მიიღებენ აი ესეთ დარღვევას სტრუქტურის მანამდე ითამაშებენ რიცხვებთან და ამ თამაშით გამოავლენენ რა შევწდებოდით რა არ გესმის აი ესე შეიძლება აღმოაჩინონ შავი ბნელი მასა ბნელი მატერია იმითი რომ აი ესეთი სტრუქტურა მიიღონ ესე დაიშალოს იმიტომ რომ იქ ხო ბნელი მატერიაც უნდა დაიშალოს ამათ ამ ორი შეხედისას და აი როგორ დაიშალა могатцам мишлованы სამეცნიერო სათო მშოვანის სურათია გარდა იმისა რომ ლამაზი ხო მე რე ეს სურათი იყო საინტერესო დაიცა მაგ სურათის მეორე ვერსია ესეთი სურათი გადაიღო ეს ჰაბლის არ არის ეს ეს ვებსა მაგრამ ადრე გადაიღო ვებმა დაახლო ჰაბლმა დაახლოებით ესეთი რა ეს არის ვარშლავი რომელიც მოკდა რომელიც მკდება სუპერნოვა რომელიც აფეთკდა გაყარა თავისი ნაცილაკები მე რე შეიკუმშა მე რე აფეთკდა გაყარა ნაც და ეს პლუх პლუх და ამ ეს რგოლებს ვხედავ ტალღებად, ეს გაყრილი თავისი სიგნეულობაა ვარსკვლავის, რომელიც მერე დაიჭლიტება ერთმანეთს მიიზიდოს და სხვა ვარსკვლავები წარმოიქმნება, ну, ჩაობლებრივი ამბავი. მაგრამ ერთი უცნაურობა ამ ამ ნისტეულს ისჭირდა რომ რატო აქვს ესეთი ფორმა, გაწელილი რატო არის რა, ანუ რატო რატო სფერო არ არის რა, ფეთქდება სფეროსავით, ხო, რატო რატო ამ ხელას ხაობები აა გეომეტრიაში мана ნუა ეს ჩან ანუ ეს არის უბრალოდ კარგი ხარისხის ანუ ჯერ ეს გაგვიკვირდა და მოგვეწონა და გამოვშტერდით რომ რა მაგარი ხარისხის ზუმია ჰაბლისაზე ესეთი არისო და რამ ხელა დეტალიზაცია შეგვილია მივიღოთ და ისევ დეტალიზაცია იძლევა შეშულს საშუალებას რომ სპექტრალური ანალიზი გააკეთო და გაიგო რა ნივთიერებები აქვს და ასე შემდენ და ასე შემდენ რაც თავის ხრივ ძან საოცრება რო არულაპარაკოთ რომ ისევ რამდენი galaktikები ჩანს მაგრამ მე რა გააკეთეს ღრმა ინფრატითელში ამისი ანალიზი და გამოჩდა ეს ისივი არის რაციის გამოჩნდა რომ აქ ერთი ვარსკვლავი კი არ არის მეორე წითელი ჯუჯა ყავს პარად და ერთ mannitის გარშემო ტრიალებენ და აი ამ ზოლებსეც ეთყობა რომ აფეთქებისას თან ტრიალებს და ეს ფორმა გამოიწვია იმან რო სხვადასხვა მომენტში აფეთქდა ხან იქით იყო ხან იქით ანუ ბინარული სისტემები ბინარული სისტემები ზოგადად ძალიან ბევრი არის კოსმოსში როცა ორი ვარსკვლავი ერთმანეთის გარშემო ბრუნავს და арсадарчанда ану вერцерт спектში ამას ვერ დაინახავდი გარდა ღრმა ინფრაწითელისა რომელიც კარგად გადის მტვერში და გამოჩნდა რომ სინამდვილეში ეს ფორმა აუხსნელი და რაღაც ფიზიკა კი არის საჭირო და კი არ უნდა მოდელები კი არ უნდა შეوادგინოთ და რაღაცები პროсто ორი ვარსკлауია და ორი ვარსკлауი ბრუნავდა ერთმანეთში შორის და არასოდეს არ დავინახეთ ეს და ეს მილიონ შეცდომას გაასწორებს იმიტომ რომ აღარათ ვიღაცა ეცდებოდა რომ მოდელი შეეკუნა რომილ ჯესი გაწერიላት გაიფქოდეთ რაღაცებს გამოიგონებდით რომ იმ ზი შიგნით სისტემები არასწორად მუშაობს და რაღაც ესე იყრება და რაღაცებს და პირიქით როცა ესეთ გაწილ ნისტროს და ვინახავთ ყოველთვის გვეცოდინება რომ აი ეთყობა ორი იყო და ტრიალებდნენ 11-ის გასშემო და ერთი ფეთქდებოდა მე მე საინტერესო დაფიქსით და საფიქრებელია ის ჯუჯარა დღეშია ეს რომ აფეთქდება ალბათ ჩაყლაპავს იმ ჯუჯას მე ჩაკქრება მე აფეთქდება ნუ იქცალתי საინტერესო ტარმოსადგინი მოვლენა რომელიც ისე აი დიპ deep imbratils вообще wer davinakhavdit dedamis garshmo anu shuki shtain tkmeba da wer ak sainteresuari isevi a es ari isevi surati es ari es anu es ari es ogund deep imbratilshi da uketesat chans ragatsa mtveri uketesat chans ragatsavi mara rats upro sainteresoa brdgvialeps ragatsa erterti galaktikis tsentrishi აი იმ galacticus ცენტრში აქ ყველგან რაღაცა ბრგვიალებდა ხო, ვარს კლავები, მაგრამ არ დააკვირდე, მოდი რომ აი აქ პროსტა ნათება არის, აქაც პროსტა ნათება არის. იმედია ლაივი არ მოწყდა. აი წა. არა, არ მოწყდა. და ამის შიგნით მართლა რაღაცა ბრგვიალებდა და თუ გადახვალ იმ deep infra-red-ზე, მართლა ბრგვიალებს რაღაცა და იდეა imageBaseია რომ ამისი შავი ხურელი არის ძალიან აქტიური. სითფურ სპექტრში იმენ რაღაცა შჭამს რო აი თებში ასხივებს ამდენ სითფოს და ამას ხედავთ აქ. მისი შავი ხრელი არის ესეთი ნათელი ერთ-ერთი galactikis. ნუ ტოჟენო ძალიან საोत्სარი სურათი არის ეს ანუ შუქი ხონაგეს მომეთ რო ეს ყopheri ცითელი შინდისფერი ცითელი შინთისფერიაポストა გაფერა ანუ ამოყვანილი არის რაღაცამ დე გასაშვალოვებელი. რო ცოტა ციფერი გაჭდეს, ცოტა თითელი დარჩეს და მე მე ამითი იმ თვალთ უფრო ადვილად იმსჯელო, რომ აი ხა ეს არის галактиკა, რომელიც ჩვენგან მიფრინავს და რაღაცაც, როგორცაც დაინახავ, რა ვიცი მე, ციסფერს არის, რაც სამარავდო ჩვენსკენ მოფრინავს. მაგრამ სიამძლე შეიძლება იყოს ერთი გრმა ინფრაწითელია და არახილული სპექტრი. ეს იყო, ხო, აი რომელიღაცა პლანეტამ, რო ერთ-ერთი პლანეტა, ერთ-ერთი პლანეტის გამო ახვეყნეს ხო ჯერ გაウლის შედეგი და ამ ანალიზებს ადრეც აკეთებდნენ, მაგრამ ძალიან რთულად და არ არამდენიმეს საათში, რომ როგაウლის პლანეტა წინ ვარსკვლავს, გარდა იმისა, რომ შუქს დაბლოკავს, რაღაცა შუქს დაბლოკავს ნაწილობრივ მხოლოდ, იმიტომ რომ ატმოსფეროში гаიარა იმ შუქმა და კი არ ჩაბნელდა, ოდნავ შეეცვალა შემადგენლობა და იმის მიხედვით რა ვარსკვლავს უხურებენ და თქუათ ისე ნორმალურად როცა წინ არაფერი არ <li>არ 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 ყალში რო გაასხივებ, რა ტალღები შთანთქმება, თქვათ, азоტში რო გაასხივებ, რა ტალღები შთანთქმება და ამითი სწავლობენ, რომ რა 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 მათ ჩაუარა იმაში რა ნივთიერებები რა პროცენტულობით იყო. იმის მიხედვით რა სპექტრები დაიჭრდა ცოტათი, ძალიან ცოტათი იქ მიკროანალიზია, მაგრამ მაინც. და ამითი დააკვირდნენ, რომ პლანეტა რომ მას ჩაუარა, ძალიან ბევრ წყალში შეიცავდა. хайში цყლის ორთკლს ანუ ატმოსფეროც გონადა და თანაც цყლის ორთკლის შემცველი ესეთები ადრეს აღმოაჩენთ მაგრამ ასე სწრაფად და ასეთ ეფექტურობით არა ყოლა იმას შესტავა ჭიდება და ظლები და რაღაცა მოიიღებდნენ მონაცემებს და რაღაც ალბათობით და რაღაცევით ესე ნელნელა გამოყავდა რაღაცა რიცხვი რო საავარაუდოდ იქ და ამან იმენა 1 საათი უყურა იმას და დადო რიცხვი რომ всё იქ არის წყალი იმ რაღაც პლანტაზე რომელსაც თვითონ მაგას რა თქونه ვერ ხედავთ А, так, а моузумун. Кода есть э сурати, რომელიც именно садесктопия, ის შავхой ხელი სურათის სხვა რაღაცა არის, შეგვი შავхой სურათი რომელიც გამოხვენეს, მაგრამ იმისთვის ისევ იმ თებში საчვენმატ მინო და რა, окаც ის თებში ჩანს. Просто да თებში უკან ამხારે, რომელიც გაგуна шавомახველ. Ро оно интерстеллари арцдебода, интерстелларис физикос. Хода, моклет эсари ჩვენი galaktikაში 7000 სინათლის წელიწადზე რაც ახלוა, ანუ ჩვენი galaktika 7000 სინათლის წელიწადზეა, Вообще არაფერი ახלוა, არის 7000-იანი აი ძველი გუპტის დროინდელი სიტუაციას ხედავთ, რა ხდებოდა იქ მაგ დროს. ა ნისლეული, რომელიც არის იმ ტვერი რა, ნაგავი, რომელიც არის ან თქვა, ძინა galaktika რო აფეთქდა იქიდან დარჩენილი ნაგავი, რომლიდანაც ჯერ ورსტობი არ შეგნა, ან ჩვენ ხა რაღაც ورსტობი აფეთქდა იმათმა გაყრის ნაგავი და ის ნაგავი. ხოდა ამ ნაგავში მუღამი ისაა რომ ეს ხაზი სადაც ნაგავი მთვრდება გამოწეულა იმითი რომ აქ ვარსკლოვები უკვე შეიქმნა და ვარსტოვი რო ასખીვებს შუქს შუქს წნევა აქვს ზოგადად ანუ ერთ ეს ერთი შუქი აწובה მეორე ვარსკლოვი ასખીებს არამარტო შუქს არამედ ძიმენაწილაკებსაც და ის აწובה ამ ტვერს და ამ ანუ ჯერ ხო ვარსკლოვები რო შეიქმნა გაასუფთავა თავის გარშემო და მეორე მისი გას გამოсખીובה აწובה და ეს კquela ეს ფორმა, რასაც აქ ხედავთ, არის ამ წნევისგან შექმნილი ფორმა. ეს მტვერი, ტალღები წყალი კი არის და ეს კი არ თდილობს იქით მიყრას და რაღაც ვერა დისგრავიტაცია ეჭაჩება კვეიტ. არა, აქედან აი ეს ზევით ზე სუბთა ადგილიდან ვარშოვების შუქი აწევა და პრესავს, ამას და რაც უფრო პრესავს, უფრო მალე შეიქნევა კვეიტ ვარშოვები, ხო ესენი ერთმანეთთან ახლოს მიდიან. და რაც ну дерезерти ам суратმა ისქნა რომ варшლოვები დავინახეთ ამაში ეს ახალ შექმნილი ვარს ეს ყველა варшловий ეს ყველა варшлоawia აქ ყველა სულ ყველა варшлоawia просто ზოგი უფრო დიდია ზოგი უფრო кашкаша ზოგი უფრო беберия ზოგი უფრო ახალას და რაღაცეები ზოგი უფრო ახლოსაა ხა ეს პოスタ ახლოს არის იქ არის 3Dა ეს სურათი ხო და უფრო საინტერესო არის ისე უღrma infratitlshi სურათი ეს მამენტარ არის უბრალოდ არა ის ეს კომპოზიტორი კიდე იგივე. მოგეთ აი აქაც რო ზედაპირებს ზედაპირები ჩანს, ეს ნიშნავს, რომ ტრიდერში აქეთ რაღაც მსხვლავებია, რომლებიც ჭლიტავენ ისევ ამ ტვერს იშორებენ, წევენ თავის გარშემო რა ეს თალღები, უკუ თალღები არა, ეს უნდა ხელავით რომ სუფთა სამყარო აწובה მაგმ ტვერს, აქედან ეს მსხვლავები აწვებიან და იმას პრესავენ. და აი ეს ჩანს ამ სურათზე. როგორ რო გადმოატრიალო რა და აი ეს არის ჩვენ ვართ ზღვა ციცირიელე და ვაწობთ იმ მტვერს და წევთ ჩვენგან და აი ეს ფორმები რაც ჩანს მასე წარმოიქვნება აქედან მიწolit და რაიკიდან ტვერის მონიავებით ისიც ნიავდება ანუ ხარი კი არ არის მანა აფეთქებებისგან ხო მოძროობს ის რა და ის თვითონს აქეთ წამოსვლას და აქედან ვარშავის შუქი ხდება და რაღაც მომენტში აჩერებს და მე რა უკან უშვებს რა და აი ეგეთი მდგომარეობა გვაქვს ახლა და მე მე დაიპრესება და ახაც უამრავი ვარსტოვი გაჩდება დროსა განმავლობაში ეს გაიწმინდება და იქნება ვარფ. მე ისე ვაფეთკდება, მე ისე ნაგავი იქნება, მე ისე ჩოულებრვი. ეს ისოცხლის პროცესი, მაგრამ ნუ აი, რავი, ესეთი დეტალიზაცია. I don't know. მე მგონი ყველაფერი მოვყევი, რაც კიდევები რამე მინონა მომეყოლა, მაგრამ მე ღვთი რო გადავუხვიდი ახლა დამკაში. Что есть о реамис аналитика? Жержеробит аям суратебис და рато შეიძლება ахრтвованდი амеებით карда იმისა რომ postal амази сураთები